Și da, brunde, pirda, pirda, tersi, că de urt, am mogi să am obit obiectivi, cam istodii, dar me, jurnalisti, mi-era pcica, și de ce mi-e colega Makar Azmazevart, mi-a urenat, îl șeche, ce nu istu Maria, generali, Koba, Kobalace. Mogi să am obit, că de urt, că hoț, tot ianișe sunt nebișem de dagi, brunde, da, că de urt, că și gase, ne tradiu talga, ascuti, da, nuli, internet, mauțe, bloba, obiectivi, cert, eli net, da, se vezi, hoade, s-o sac, abelut, televizie, bit, eleteris, ma. Ma urebleps, ori sama sotmus darva, ashuti, ari șueni telefoni, Skype, smeșuiobita ce gizlie, dagui record, gamut cot cu niazri, a im tema zeromaza ce ha șueni, visa urebt, Skype, smisa marti aris, ahali misa marti latinori, asoibit, obiectivi ori. Da, mirab ce nu că visa urebt, esari ertertim tavari tema, dres, sakartueloși, ahmucenili aris, supersor, ahmucenili țar aris, da, dovi, rațam, ahali video, ahali. Kitse bule bebit, arbis cernut, kitse bule ba chai tu. Lupa, tira, sa credo, sa uzare masala. Da, bat no coba, me, tu ai nis nebartuit, tu ai kide virtuel gaușu, tu ai ruel rikši, uprosor, me mog sem cașu, le basrot, tu ai miesal, mot, sa zugaduie bazda, șem de nahot video, da, ami șem de gwinda, ukot, tu ai ni comentarii. Cargi, mogi salmeli. Cargi, ti. Nahot video, da, șem de gabrun, da, vidi, da, vidi, da, vidi. Arunda ei jos. Ubrau tu de aici, Oligonam de aici, da? Nu, gasti i-a, s-a scobit. Și bolul s-a tot anulat. Da, i-a, kilometri ani ruari, m-am zis, s-a tot anulat. Ara, gasul, ara, gasul. Nai, nahme, vii, va ca maga tare. Nu e baga, mai fie, dar i-a, mai fie, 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 ori bom îmi cerde, bom îți dai ori bom. Ce? Premiul de tine. Da, și așa. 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 Da, și Mesame sadari. Ce domnul Vitri, azi nisai, nimă tule. Oi sadari, sadari, datu, sadari, datu. Sarieli, gata ma prine bertreni poligonze. Ai sau, eu duc la poligonze. Poligonze. Asta, muhrăvanis poligonze. Muhrăvanis poligonze. Poligonze, gata, Petru. Cam o ițole, da? Aici, șerii, la zi. Ați avut zebru. Ceara! Ikeza ți-a uitat, nu-i mărțule. Ahi, ta-i mărțule. Ahi, ta-i mărțule. Ahi, ta-i mărțule. Thank you.
ვიდა საითა ხარ შე ინა ეკიპაჟი დავიდო ჩვენი სადა ხარ ხარ აი სადა ხარ აი ვალო სადა რე ვალო რაუბლა ეს იყო ვიდეო, აი ეს გადაღებული ვიდეო, რომელიც დღეს გავრცელდა სოციალურ ქსელებში. Ამაზე უკვე გააკეთა პროკურატურამაც კომენტარი, ერთგვარი მათ თქვეს, რომ ამ ვიდეოს შესახებ არაფერი იყო მათთვის ცნობილი. თემურ დოლიძემ გააკეთა ეს კომენტარი და რა ვიცი, კობა, იყო თუ არა თქვენთვის ცნობილი აი ამ ფაქტის შესახებ. Აქ არის ვარაუდი, მოდით რადგან გამოძიებას ნუ დავასწრებთ მერავ და ჯერ ვერ ვიტყვით კონკრეტულად რა თემაზე არის აი ეს შეკრება თუ რაღაცა მომზადებები, მაგრამ არის ვარაუდი გამოითქვა, რომ ეს არის კობა ოთანაძის, გია კრიალაშვილის მუხროვანის აჯანყების ფაქტი, როდესაც მოხდა მათი დაკავება და გია კრიალაშვილის სასტიკი ლიკვიდაცია. თქვენთვის რა არის ცნობილი, როგორ ფიქრობთ, რა ხდება? Ანუ მე გიტყვით ერთ რამეს, ახლა აქ აბსოლუტური ვარაუდი არ არის, იმიტომ რომ იდენტიფიცირებულია ის ხალხი, რომლებიც ეს არ არის ერთადერთი კადრი. Არსებობს კადრი, სადაც უმაღლესი მთავარსარდალი მიხეილ სააკაშვილი პირდაპირ აძლევს მითითებებს მერაბიშვილზე ძალოვანი უწყების წარმომადგენლებს. ჩვენ ვანახეთ ამ კადრებს აუცილებლად. დიახ, ჩვენ გვაქვს მომზადებული ეს ვიდეოც აუცილებლად. ძალიან ძალიან კარგია, როცა ესეთი მომზადებული ხალხი ხართ. ხო და ზუსტად მაღაზია, სადაც მიუთითებს მიხეილ სააკაშვილი თვითონ თუ ვინს აქვს უფლება სიარულის, ვის არ აქვს. Ამ პერიოდში მე უკვე დაჭერილი ვარ სახლიდან ვარ გამოყვანილი. დიდი ის მასკი შოუ მოაწყეს რა იქ ჩემაყვანაზე. მე პირველი ის განცდა ის მქონდა, მეთქი კინოს იღებენ და თურმე მე მიჭერენ. აი თქვენი აყვანაც იყო სწორედ გადმოცემულები ეთერში. ხო და საკითხი რაში მდგომარეობს ახლა? მე უბრალოდ არ დავიწყებ ამას რაღაც, უბრალოდ მე უყურებ ამ ხროვის არაკომპეტენტურობის დოხს. იმიტომ რომ აღვა შეხედეთ ერთი ან დაგეგმარება სად არის, ან პირად შემადგენლობამდე განკარგულების დაყვანა სად არის, ან ჩემოკარგო გარკვეული უწყების თანამშრომლების ხელმძღვანელების სად არიან, რომლებიც ანგარიშვალდებულები ხდებიან შინაგან საქმეთა მინისტრის წინაშე. ჩვენ ხო საუბრობთ სამხედრო ბაზაზე, ეს არის სამხედრო ბაზა. ანუ დაცული არ არის გარკვეული. არა, დაცული დაცვაზე არ არის აქ საუბარი. აქ არის საუბარი ამათ უაზრო დაგეგმარებაზე, იმას რასაც გეგმონ, რა თავარია, აი გიენების ხროვა რა, მოვიდა მათი ატამანი და გასა განკარგულება უნდა ორი გვამი. არ სახელდება კონკრეტული დამნაშავეების სახელები და გვარები. არა, ამას უერთია ვის მოუყვანენ, უნდა უბრალოდ ან მოუტანენ, უნდა უბრალოდ ორი გვამი. ფაქტობრივად მას ეს სამი გვამი შეუსრულეს ამათმა, მაგრამ ორი ღმერთმა გადაარჩინა, ერთი 7 ტყვიით ამირიძე, მეორე 9 ტყვიით ოთანაძე, კრიალაშვილი ღმერთმა აცხონოს და ის გარდაიცვალა. ამას გვამი უნდა, პლუს ამას აგზავნის ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრი სხვადასხვა მიმართულებებზე ამ შემადგენლობას და ეუნება სასტრაფოდ მინდა მომიყვანეთ ეჭმიტანილები. Ну, როგორი რამეა, იცით, ახლა 9 თვის განმავლობაში მე უშუალოდ ძალაუნებული მონაწილე გავხდი ამ აბსურდის თეატრში. იყავი დაკავებული. სამარტო საკანში ვიყავი, ჩემო კარგო არა ქონდა ის თემა ტელევიზორის მოთხოვნა და უფლებებზე იქ ვის რაც დაგასაუბრებდნენ, მაგაზე არ არის ლაპარაკი. ლაპარაკი არის სხვა რამეზე. ამათ ქონდათ გასწორებული თავის თავზე ეს ყველაფერი. ხო ხედავთ, თამამად უღებენ თავის გმირობის ეპიზოდებს. ისევე როგორც სხვისი ტანჯვის ფაქტები ქონდათ ამათ. ეს კომპლექსის არასრულ ფასოვნების კომპლექსი ახასიათებდათ ამათ და ეტყობა სხვისი ტანჯვით რაღაც სადისტურ კმაყოფილებას განიცდიდნენ. აქ ხო არ არის მარტო ამის აი ამ ხროვის მეთაურის განკარგულებების გაცემა. აქ არის სხვა მეორე კატასტროფა. ეს არის რეალურად ის, რა პრინციპითაც ესენი უდგებოდნენ კონკრეტული რაღაც თუნდაც ოპერაციების შესრულებას. ჩვენ ეს მივიღეთ 2008 წელში, რაც გააკეთეს, ჩვენ ეს მივიღეთ, ჩემო კარგო,
ლაფანყურის ოპერაციაში საჯიშებიჭები როდესაც დააწვინეს, ჩვენ ამას ვღებულობდით თბილისში ყველა ნაბიჯზე. ამათვის არ იყო განკარგულ, არ იყო მთავარი სამოქმედო გეგმა იმიდან გამომდინარე, რომ მოქალაქეს გაფრთხილებოდნენ. ესენი იყვნენ ნულოვანი ტოლერანტობის შემსრულებლები და ასრულებდნენ იარაღით. რამდენი ბიჭი გააწირეს და შეიწირა ამათმა აი ესეთ ნიშნის მოგების ცხოვრებამ, ხო? მაგაზია საუბარი. ხა ამათ ამ მომენტში ვერავინ ვერ დაარწმუნებდა იმას, რომ სამართლის წინაშე წარდგენა მოუწევდათ რა. არა, საზოგადოება იძახდა, რომ მოვა ეს დრო. ზუსტად ეგ დაკვეთაა დღეს საზოგადოების. ეს ვიღაცას შეიძლება გაუკვირდეს ეს კადრები, მაგრამ ჩვენ ხო ვიცით პულსაციაზე ხელი გვეჭირა, რა პრინციპით ცხოვრობდნენ და რა დღეში იყო ქვეყანა, ხო ვიცით ეს ყველა. ბატონო კობა, თუმცა იმპერი ბუდიში მე წკითხავდა იმ პერიოდში იყო ასეთი საუბარი, თვითონ ხელისუფლება რომ ჩაატარა ეს ოპერაციები იმართლებდა თავს იმით, რომ ეს იყვნენ რა ვიცი რაღაცა აჯანყებულები და არ იყო ლაპარაკი მათ ლიკვიდაციაზე, რომ მათ პირველებმა გახსნეს ცეცხლი, ანუ კრიალაშვილი, ოთანაძე და ასე შემდეგ, და მხოლოდ ამის შემდეგ შეუტია მას ჯარმა. თუმცა დღევანდელმა ვიდეომ სრული შოკი გამოიწვია, რადგან გაცამტვერდა ეს ვერსია. დავამატებ მაკასამ შეკითხვას, კომენტარი გივი თარგამაძის დღევანდელი კომენტარი საკუთზე, ეს რაღაც პასუხობს, რომ როცა გვამზეა საუბარი, ვაკმან იგულისხმაო წინანდგობას რო გაუწევდა ის ორი ბანდიტიო, ეგრეთ წოდებული ჩიპტანები, იმათ მოკლას. და ეს არგუმენტია. ამათ უტიფრობა საზღვარი რო არა, ამაზე ჩვენ ხო არ ვსაუბრობთ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ ამათ ეხა როგორი რამეა იცით, ეხა ამათ შეუძლიათ ისა თქვან და ასე შემდეგ. მაგაზე არ არის საუბარი. შენ იმიტომ ხარ ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენელი, შენ არავინ არ დაგარქვა, ჩემოკარგო თქვათ ენკვდეს ლიკვიდატორთა შემადგენლობის სახელი, რომელსაც ერთი ამოცანა ჰქონდა რა, ჩვენთან როგორც ვიცით კანონმდებლობით გაუქმებულია, ხო, სიკვდილით დასჯა. დიახ, როდესაც ჩემო ბატონო პირდაპირ თავარ სარდლის პოზიცია ეგ არის, როდესაც შინაგან საქმეთა მინისტრი იძლევა პირდაპირ მითითებას, რომ მას არ აინტერესებს ვინ არის და რა არის, მას უნდა ორად ორი გვამი და გაუშვა ხალხი მოსაყვანად გვამის მოსატანად. რა ძალიან დიდ ფულს იხდის ეს პირადად, ესე ვთქვი თავადამ მოსაყვანად, მოსატანად გვამის მოსაყვანად ეჭმიტანილების. ახლა შენ იყავი რამოდენიმეჯერ ჩვენ სასამართლო პროცესზე და შენ გახსოვს, იქ იყო სასამართლო პროცესზე ისხდა ხალხი, ისხდნენ ხალხი, რომლებიც შემოკარგო ქვას აგროვებდნენ, ბახში მუშაობდნენ, წამოკრიფეს და მოიყვანეს ეჭმიტანილების სტატუსით. აბსოლუტურად, ნუ მე ხო გაკვირვებული ვიყავი, მაგრამ იმათი გაკვირვების საზღვარი აბსოლუტურად უსაზღვრო იყო. მაგაზია საუბარი. კობა, მე აუცილებლად მინდა წაგეკითხვა, ერთ-ერთი ადამიანი Facebook-ის მეშვეობით გვეხმიანება, როგორც ჩანს ნაციონალური მოძრაობის მიმართ სიმპათიით განწყობილი ესეთი ნიკით აბესაძე გოგია, და მაი ეს რას წერს: კრიალაშვილს და ოთანაძეს ორ გრუს თანამშრომელს ეძებენ, რაიმე საწინააღმდეგო გაქვთო? ანუ ეს აღიქმება როგორც აი თითქოს და ისინი იყვნენ გრუს თანამშრომლები და ტარდება ოპერაცია მათი გაუვნებელყოფის შესახებ. ეს არის ნაციონალური მოძრაობის ვერსია ერთ-ერთი, როგორც ჩანს. ჩემო ბატონო, ჩვენ ვისაუბროთ ესეთ რამ? ანუ გამართლება. რა შეუფარდა სასამართლო? არ ყოფილა მათ წინააღმდეგ განკვეთი ღონისძიება გამოყენებული, იმიტომ რომ ისინი იყვნენ სხვა ქვეყნის სპეცსამსახურის თანამშრომლები პირიქით? ჩემო ბატონო, ეს არ იყო, იქ იყო თვითნებური, როგორც ამათმა სასამართლომ შეუფარდა, ისინი იყვნენ სულის ჩამდგმელები თუ ერთ-ერთი ორგანიზატორები ამბოხის, რომელიც ხელისუფლების ჩანაცვლებას ითვალისწინებდა, ხო? ძალოვანი მხრით. მით უმეტეს იყო ეს საკითხი გასარკვევი, იმიტომ რომ ოთანაძე უკვე დაჭრილი გადმოიყვანეს და ის იძლევა ჩვენებას, როდესაც უკვე წაქცეული, დაჭრილ წაქცეულს საკონტროლო გასროლები მიაკუთვნეს თუ ჩაუტარეს. აი ეგეთი რამეა, იცი როგორი რამეა? იმიტომ ვიძახე ხა, თავისუფლად შეიძლება საუბარი ყველაზე და ყველაფერზე. ხა მას შეიძლება კონდეს თავისი პოზიცია, მაგრამ აბსურდულია ეს პოზიცია, იმიტომ რომ როგორი რამე გითხრათ, გიორგი ჩემი მეგობარი იყო, უცხო ჩემთვის არისო. გიორგი საკმაოდ თავდადებული კაცი იყო ამ ქვეყნისთვის და არაერთხელ ჩემო კარგო მიუღია ჭრილობა თავისი ქვეყნის სიძლიერისთვის და გაერთიანებისთვის ბრძოლაში, და ეს ბრძოლა არ წარმოებდა ჩემო კარგო
სხვასთან. ეს ბრძოლა წარმოებდა იგივე იმ გრუს სპეცნაზის ქვეგანაყოფებთან, რომლებიც ჩემოკარგო ასრულებდნენ თავიანთი სახელმწიფოს ინტერესების გამტარებლები იყვნენ სხვადასხვა ჩვენ ტერიტორიაზე. ამიტომ როგორი რამეა, იცი, ახლა არ მინდა რომ ვისაუბრო, მაგრამ სანამ ატლიკინდები, ელემენტარულად უნდა იცოდე რაზეა საუბარი. იმიტომ რომ გიორგი დღეს არის ჩვენ დასამწუხაროდ იმ ორი გვამიდან ერთ-ერთი, რომელიც შეუკვეთა ამან, მას გარკვევა არ ჩვენ სასამართლოს ესენი იყვნენ უზენაესების და მაკურთხევლების. საისტორიეთ ეს ვიდეო ეხლა რომელიც ჩვენ მომზადებული გვაქვს, სადაც ორი ადამიანი, პრეზიდენტი და მინისტრი საუბრობენ აი სწორედ ამ თემებზე. ვნახოთ, მოდი და ჩვენ სტუმარს, ნუ ამ შემთხვევაში გენერალ კობოპოლაძეს ახსენებ. ნახავს და კი ბატონო, ნახოთ ეს ვიდეო და დავრუნდებით ისევ. ეს უკვე მეორე ვიდეოა, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი აღიარება. აი, დასაცმელი აქვს, ხო ხედავთ რაც იქ ადგანან. ნახოთ ვიდეო. იმიტომ რომ მე რო ველაპარაკე, ამან ვერაფერი ვერ გამაგებია, რაღაც მოზვერივით ბლუხულებდა რაღაცას. და სინამდვილე ის იყო, როგორც მივხვდი, რომ უნდა დროის მოგება რაღაცის მოდიში. და მე ვუთხე, რომ 1 საათს ვადრე ზუსტად. და მე ჩვენი ოპერატორი მასწავლებდა რა მომენტში შეხვდეს და მოახერხეთ. ნათლა ჩანს ყალი ამ ადამიანების. უფრო ზელმაყევალი გეძები, როგორც არის ასტროფიზების მოძრავ ხვაკ. და ჩვენ კიდე გამოვაკეთეთ მასალებს, რომ ჩვენ ამოდის მიდა კითხვა დაკავებულია ამგვარად მიმდინარეობს რამოდენიმე ადამიანის დაკავება, რომლებიც პირდაპირ შემჩნეული არიან რუსეთთან კავშირზე, მათ შორის დაკავებული არის გენერალ კობალაძე და სხვა პირების მიმართ მიმდინარეობს. გენერალ კობალაძე მისაფერი იყო ბევრად უფრო ადრე და ეს ყოფილი გვარდიელების ზოგიერთი და სხვადასხვა ელემენტები, რომელიც თავისუფლად დადიოდნენ საქართველოში, თავისუფლად აწარმოებდნენ გადაადგილებას და ჩვენ ძალიან კარგად იცოდეთ, თქვენ ძალიან კარგად იცოდეთ და ძალიან კარგად იცოდეთ, რომ ამ ხალხს ბოროტების გარდა საქართველოს არაფერი არ გაუკეთებია არასოდეს. და ესენი არიან ჩამოყალიბებული თავის მენტალიტეტით აბსოლუტურ კრიმინალურ გადახრას. და ეს ყველა ვიცოდეთ და კობალაძეს არ უნდა ებოგინა თავისუფლად საქართველოში, ამდენი ხანი ოთანაძე არ უნდა ყოფილიყო თავისუფლად, ცხრიალაშვილი არ უნდა ყოფილიყო თავისუფლად, არ უნდა ჩამოსულიყო, არ უნდა გასულიყო, კიტოვარის ტერი ბრაშკას არ უნდა ელო თავისუფლად თბილისში. ой бакла либерализма მიიღო უკვე საშიში ხასიათი. არსებობს მოთფენა რაღაცა, ამის მოთფენას მე აღარ ვაკეთებ. რომ ეს ხალხი ჩამოყალიბებული კრიმინალებია და ყველა კარგად ის. თავისუფლად გადაადგილებიან, დადიან, ვიღაცებს ხვდებიან, რაღაც ქეებს აწყობენ და ჩოპალას გონიან, რომ ესო სხვადასხვა. და ყველაფერი უნდა იქნას გამოძიებული ბოლომდე. ერთხელ და სამუდამოდ, რომ ყველას გაუკრეს ილუზია ახლა და აქედან 50 წელიწადში, რომ საქართველოში როდესმე შესაძლებელია მსგავსი რამის გამოყენება. ამათაც ამ დაკავებულებს და მათ თანამძრახოლებს და მათ უცხოურს ფოსოსებს. კი ბატონო, ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ბუნებრივია ჩვენ ხომ ნახეთ მეორე ვიდეო, სადაც უკვე უშუალოდ, ნუ ბატონ კობაზე საუბრობს. მთავარ სარდალი მაშინ პრეზიდენტი თუ რა ღვარძლიდა, როგორ ნერვებზეა ეს კაცი და ამ ვიდეოში თქვენ კარგად ნახეთ, მაგრამ მე მინდა ბოლო აი მაკას მიერ სოციალურ ქსელში ჩვენ ყოველას შეკითხვას ვკითხულობთ, ყოველას მოსაზრებას ვკითხულობთ, ერთ-ერთი ნაცმოძრაობის არ ვიცი წარმოადგენელია თუ მხარდაჭერი, ყოველას სამიცხებრო პოზიცია, მაგრამ აი ეს კაცი რო საუბრობს და გვიცავს ჩვენ შეკითხვას, რომ გრუს წარმოადგენლები იყვნენ, რომ სხვათა შორის და აი პრეზიდენტი, რომელიც ახლა კობა კობალაძეზე საუბრობს და კობა კობალაძეზე თქვა, აი მე მინდა ვთქვა, რომ თუ 6 და 5 წელი 2003 წლის შემდეგ მოსული ხელისუფლება ამ ადამიანებს ასეთი ინფორმაცია ჰქონდათ და ამ ადამიანებს ეხლა ჩვენ მე ვთხოვ უბრალოდ კობა კობალაძეს, რომ ჩამოთვალოს აი ამ პრეზიდენტის, ყოფილი პრეზიდენტის თავში წარმოსახვაში გმირები, ესე როგორი ცნობიან ხოლმე მარტივად, უბრალოდ მე ვთხოვ ბატონ კობას ჩამოთვალოს აი ამ კაცს, რომელზეც ასე იყო საუბარი აქამდე უნდა. პირდაპირ, ნუ მე ალბათ ვფიქრობ, რომ პრეზიდენტის სულიც იყო აქ, რომ დაჭერა თქვა თორე. ნუ ისიც ამბობს დახრეტას. სიამონები დახრეტავდა მე მაპატიე. ბოდიში ხა გენერალ სამასროვეუნე პირდაპირ ეთეში, მაგრამ ეს კაცი აი ამ განწყობით ის ხო ფუსიხტის არა, რომელიც ხა ციხეშია ბატონო კობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ გიყურებს და გისმის. დარწმუნებული ვარ. იქიდან გასხოვებთ, რომ იმ დროს ოსა თქვენი ყავი ციხეში, არაფერი არ ხონა და არ იყო მაშინ, ეხა ეს ადამიანი ვის ფუსიხტი და დიდ ფუსიხტი და პრემიის სახით ორ გوامში ეხა ის გიყურებდა. აი ეს ორი ადამიანი, რომელიც სიამონები დაგხრიტავდა დიდი ბოდიში. ვიდაპირ ეს ამასობარა. ჯერ ელემენტარულად თემა არის იმაში, რომ ეხა თანამშრომლებდნენ ვისთან, ეხა მე
ვიგულისხმე და შევხედე. ამაზე ალბათ მოუწევს პასუხის გაცემა, უდაოდ მოუწევთ. მეორე ახლა ყოფილი გვარდიელები, რომლებიც კრიმინალისტებს არაფერს არ აკეთებდნენ. მიხეილ სააკაშვილი პამპერს ამოკრული ჩასვლილი დარბოდა და სხვადასხვა ქვეყნებში გამბურგერებს მიირთმევდა, როდესაც აქ ბიჭები იღუპებოდნენ გვარდიელების და ხედრიონელების და სხვადასხვა სახელით და ამ ქვეყანას გარკვეულ წილად კონტურებს უმტკიცებდნენ სად და როგორ იყო. მე რატომღაც არ მახსოვს ეს პირები რა, არც თავისი გულმოდგინებით, არც თავისი მამულიშვილობით და არც თავისი პრინციპულობით. ერთხედ ნახე ეს პრინციპულობა და მისი ბრძოლის უნარიანობა, როდესაც გორში ცხვირით მოხნა სამარცხინოთ ეს ქვეყანა. მაგრამ ჩვენც პრობლემატური ერი ვართ, იმიტომ რომ იმის მერე ეს თავარსარდალი კონცერტს დავასწარით აქ, როდესაც ჩვენი ბიჭები საბრძოლო მოქმედებებში მონაწილეობდნენ კიდევ. ეს ერთი. მეორე, ჩემო ბატონო, რითი ვართ ჩვენ კრიმინალები? პირადად ახლა ჩემზე იყო საუბარი, ხო? მე არ მგონია, რომ ქვეყანას ჩემთვის მოეცა სამივე ხარისხი ვახტანგ გორგასლის ორდენი კრიმინალში, ორდენი საბრძოლო დამსახურებისთვის და მამაცობისთვის, ოქროს სამკერდე ნიშანი ქვეყნისთვის თავდადებისთვის და რაც მთავარია, უმაღლესი სამხედრო წოდება, გენერლის წოდება, ჩემო კარგო. ამავე დროს მე მაქვს წამყვანი სამხედრო სტრატეგიული აკადემიები მსოფლიოს სხვადასხვა წამყვან ქვეყნებში და დამთავრებული და ფიზიკურად არ მეყოფოდა მე დრო იმისა, რომ კრიმინალით დავკავებულიყავი. პლუს ამას უზრდი ხუთ შვილს, უზრდი ამ ქვეყანას და ერთი წამითაც არ გამივლია თავში აზრი, რომ ვინმესთვის პოლიტიკური თავშესაფარი სადმე მეთხოვა. მე უბრალოდ მინდა, რომ ჩემი შვილები ამ მიწაზე გაიზარდნენ ჩვენთან ერთად, რა თქმა უნდა, და ღირსეული მამულიშვილობა გაწიონ ამ მიწის. მე რატომღაც ვერ უყურებ ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, არჩევნების მერე ყველთითეული ჩვენგანი მოქალაქე იყო მასიური დეზერტირობის მომსწრე ყოფილი ძალოვანი სტრუქტურების. თქვენ მე მითხარით სახელმწიფო ინსტიტუცია, რომელიც მიშა სააკაშვილის არჩევნების შემდგომ, პრეზიდენტის არა, საპარლამენტო არჩევნების შემდეგ დარჩა და პატიოსნად გადააბარა თავისი სამინისტრო ახალ მთავრობას. ხო, არ გახსოვთ ესეთი სუმოადგილეები? ხო, ჩვენ ხო დავინახეთ მათი ფასეულობა და მათი დამოკიდებულება იმ ქვეყნის მიმართ, რომელზის მიმართას თავდადებას ჩვენ გვასწავლიდნენ და გვიკიჟინებდნენ. მაგაზია დღეს საუბარი, მეტი კი არაფერზე არ არის. ჩვენ ვსაუბრობთ, ეს როგორი რამეა, იცი? ადვილია ვიღაცაზე თქვა ეს გრუს აგენტი ისის. საერთოდ რას ქვია ეს გრუს აგენტი? რას ქვია პრინციპში ვიღაცა სპეცსამსახურის მიერ დაჯავშნული ვიღაცა პიროვნება? ესე იგი, ის არის მოღალატე, ხო? თქვენ მითხარით ერთი კონკრეტული ფაქტი, რომელიც რეალურად სამართლებლივად იყო გაჯერებული და ამათი მხრიდან იყო ბოლომდე მიტანილი, ხო? ჩემ სასამართლო პროცესზე აი ის, რაზეც ეს საუბრობს, ვიღაცეებთან ურთიერთობა აბსოლუტურად, იმიტომ რომ, ნუ, როგორ გითხრათ, ჩემი ძმა დაიღუპა აფხაზეთის ომში რუსების რეგულარულ შემადგენლობასთან შეჯახების დროს. ახლა, ნუ, ყოველას თავისი ბიოგრაფია გამიგე, მეტი ხო არაფერი და საქმე სხვა რამეა, აქ არის სხვა თემატიკა. მე კიდევ ვერ დამიმტკიცებს და ვერ მიმტკიცებს დღეს ვინმე, რომ იგივე მერაბიშვილი, იგივე სააკაშვილი და იგივე ეს ბანდა, რომელიც იყო მოვლენილი აქ, არ იყო მოვლენილი იმისთვის, რომ დისკრედიტირება მოეხდინათ ამერიკული და დასავლური ფასეულობების და ადამიანის უფლებების წარმოჩენისა იმ ხრიდან, რასაც გვიკიჟინებდნენ. ფაქტობრივად ამათმა მოახდინეს ტერიტორიების გადაბარება. ისევ დაუბრუნდეთ კოდორის ხეობას, ისევ დაუბრუნდეთ, ჩემო კარგო, ლიახვის და ფრონის ხეობებს. მაგაზია საუბარი. დღეს დაუმატეს კიდევ ადმინისტრაციული ერთეულები ახალგორის რაიონი,
კოდორის ხეობა. ეს ამაზე დღეს არავინ არ მსჯელობს. Plus amas კოდორის მოსახლეობა, რომელიც 4 დღე უპატრონოდ იყო მიყრილი იმ ხეობაში, არც რუსი შედიოდა და არც აფხაზი. ჩვენებმა მიყარეს იქ შეიარაღება, ისე მოძუძგეს. ვინ იყო ამის პასუხისმგებელი? ვინ არის ამისი გამრკვევი, ჩემო კარგო? ვინ არის ამის პასუხისმგებლობის მატარებელი? Რა დაუჯდა? ახლა მე არ მაინტერესებს ვიზე კიჟინებდა სააკაშვილი და მისი ხროვა, ვინ ვისი გავლენის აგენტები იყო. საქმე ისაა, შედეგით ვიმსჯელოთ. ვინ რა უფრო გაუკეთა და ჩააწოდა რუსეთს? ვინ რა უფრო გაუკეთა რუსეთს, თქვათ, კრიალაშვილის ამ შემთხვევაში აგენტობის ძახილმა თუ ამათმა რუსეთის ლანძღვამ და სხვა ხელით გადაფორმებამ ამ ნაკვეთების მიწების და ასე შემდეგ. და დისკრედიტირებამ იმ დასავლეთის ფასეულობის, რომელიც ჩვენ ვიცით და რომელიცგანაც ვისწრაფით. მაგაზია საუბარი აქ, სხვა რამეზე არ არის ლაპარაკი. იმიტომ რომ ეს ბიჭები თავის დროზე, როდესაც ჩვენი წლოვანებისა იყვნენ, ჩემო კარგო, მე არ ვიძახი რომ ყველა თოფი, ყველა თოფი უნდა ესროლო. ესენი გარკვეულწილად მიზნობრივად იკეთებდნენ იმ ბიოგრაფიას, რომ იმის სისხლზე მოსულიყვნენ, ვინც შრომა და ჯაფა გასწია და ისტორია დაეწყოთ 2003 წლიდან. იმიტომ რომ 2003 წლამდე ისტორია ამათვის იყო სიმძიმე. სიმძიმე ავტორიტეტული, სიმძიმე თავდადების, სიმძიმე გმირობის მაგალითები. ამათმა ჩამოუშვეს ეს ფარდა, ჩემო კარგო, და დაიწყეს ახალი გმირების შექმნა. ახალი საბრძოლო არეალების გაკეთება და რაც გააკეთეს, გადავინახეთ ჩვენ. ბატონო გობა, აქვე მე მინდა კითხოთ და შემდეგ ალბათ მაკას დასვა შეკითხოს. მე მაინც მაინტერესებს, მე მთელი ეს პროცესი ჩვენ დავდიოდით და ვესწრებოდით იმ პროცესს, საოცარი პროცესი იყო, მაკა გახსოვს ალბათ. მაშინ გაიხსნა პირველად ყველაზე დიდი დარბაზი, იმიტომ რომ მაშინ გამოყენება არც იყო და ახლობით, არ ვიცი მე, 31 კაძე იყო საუბარი, ხო? კი, სულ 40 იყო, 51-ე მე ვიყავი და ანჩენ 41 კაც შემოდიოდა. ჩემმა მეგობრებმა დამარხეს ალიბაბა და 40 ყაჩაღი. მაგრამ მე მაინც მაინტერესებს ადამიანებს, ეხლა ეს ვიდეო მასალა ჩვენ საუბრობდით, გაჩნდა დღეს. ბუნებრივია, ეს არ გამოურიცხავ რომ იყოს კავშირში იმ მასალებთან, რომელ მასალას ეხლა ხანს ბოლოს გახდა ცნობილი, ეხლა რაღაც მასალები კიდე აღმოჩნდა. ფარული მასალა რომელიც ამათ ქონათ, ანუ თუმცა ეს არც ისე ფარული აქ ღია ადმინის გადაღება. არა, ეს ღია, მაგრამ მათვის. მე მგონია რომ ეს პრეს-ცენტრის მასალა არის, მაგრამ მათვის იყო ეს. მაგრამ დღეს გაჩნდა. სულეთ უცხო იუზერი ახალხანს გაჩენილი, არ გამორიცხო რომ კიდე რაიმე მასალა გაშლეს. კი ბატონ, მაგრამ აი ამ მასალებიდანაც უკვე ჩანს და მე მაინტერესებს მართლა კითხოთ, რადგან ამათ ესეთი მასალები ქონათ, მაგრამ მთელი 9 თვე ყოველ დღე ციხეში გაკითხავდნენთ, დარწმუნებულიობა რაღაცა იქნებოდა, ხო? აი პროცესი, აი თვითონ ის რომ ეხლა ნუ ბოლოს მიხვდი რა სასამართლომაც, ნუ მე მახსოვს ის ბოლო დღე, როდესაც ბატონი კობა ამ ნაწილში რაღაცნაირად ნუ დავისებურათ, ანუ გაამართლეს, მაგრამ ნუ გამოვიდა ბატონი კობა და ნუ მოსამართლის. იმდენად აბსურდული. მოსამართლის, მართლა მახსოვს მოსამართლის საოცარი მდგომარეობა, მაგრამ რაიმე კონკრეტული თუ იყო უშუალოდ თქვენთან კონტაქტი რა თვის განმავლობაში, აი ამ ადამიანებისგან, უშუალოდ უფროსებისგან თუ იყო რაიმე? არ ვიცი, არ რა დავარქვა ამას. ბატონი კობა, სანამ გასცემს პასუხს ამ შეკითხვას, ნახე, არ ვიცი, მაგრამ უნდა ყველა სიტყვას. ხო, არა. რაღაცა. რა? კი ბატონო, მივიღო ზარი და შემდეგ აუცილებლად მოგცემ საშუალებას. მოგესალმებით. გამარჯობათ, ეთერში ბრძანდებით. Skype-ზე გისმენთ. ისაუბრეთ თუ შეიძლება, დროს კარგავთ. აუ, ედიბოდიში და სააკაშვილის და მაგის კრიმინალური ბანდის დედა. კარგი, თუ სამწუხაროდ უნდა გაგთიშოთ, იმიტომ რომ გვესმის რომ პიდაპირ ეთერში გინებარში. გავიგეთ, ამ მაგით ვერავის გააკვირვით. ხო, დიდი მადლობას არის, მაგრამ ნუ ძალიან გთხოვთ პიდაპირ ეთერია. რაიმე. გთხოვნა არის უცენზურო სიტყვას მოვერიდო ძალიან. მთელი რა თქვი? მთელი რა თქვე? ეს დიდი აი მხროვის წევრები. რაიმე იყო, არ ვიცი, რაღაცა თქო ცდილობდე რომ რაღაცა თქვა. არა, როგორი რამე იყო, იცი, თქვენ წარმოიდგენთ ესეთი რამე, რომ აბსოლუტურად საგამოძიებო პროცედურა ჩემთ მიმართ აღარ ჩატარებულა. როგორც კი გამამწესეს გლდანის იზოლატორში, იმის მერე ჩემთან გამომძიებელიც აღარ შემოსულა. არც არავინ არის. არა, არა, აბსოლუტურად ეხლა. მთელი 8 თვე იყავი? ხო, ნუ ვიყავი რა, პრინციპში ეხლა. თავარი იყო გაწევა. ვამაგრებდი იმ ტერიტორიას, სადაც ვიყავი რა, ნუ ამას თუ არ შეხედათ, ისე რომ კომუნალურ გადასახადებს არ ვიხდიდი, კვირაში ერთხელ მაჭმევდნენ კატლეტს და კვირაში ერთხელ თევზს და პრინციპში სატრანსპორტო მომსახურება დაცვა და
ის უფასო მქონდა მატარებდნენ სასამართლოს. და იმედია წამება არ შეკრებიათ. Არა, არა, ცოდვას ვერ ვიტყვი, სხვათა შორის საკმაოდ ეხა ციხის ადმინისტრაციაც, იქაც პერსონალიც საკმაოდ პატივისცემით იყო, ეხა მე აბსურდს ვერ ვიტყვი. Ნუ, იყო რაღაც, მაგრამ მინდოდა რომ საკმაოდებას. ხო, არა, იყო რაღაცა, რაღაც ისეთი პატარა დაძაბულობის მომენტი, მაგრამ არაფერი ისეთი საყურადღებო პირიქით, რა, მე კიდე გეუნებით, აი ურთიერთობაშიც, იმაშიც, იმაშიც მე რეალურად ვერაფერს აუქს ვერ ვიტყვი იმ ბიჭებზე. ამ დაკავებებზე ატყდა მაშინვე ძალიან დიდი ამბავი. დადო ნაციონალურმა მოძრაობამ, იმ ადამიანებმა, ვინც თითქოს აი გახსნა ეს დანაშაული, მოდი მე ესე ვიტყვი. დადეს სხვადასხვა ფაქტები, იყო იქ ლაპარაკი ბრალდებებზე და ასე შემდეგ. მოგისაჯეს კიდეც. ერთი რაღაც უნდა კითხოთ. არ ვიცი ხა, შეიძლება ცოტა უტაქტო გამომივიდეს, მაგრამ მაყურებელი, ვინც გვისმენს, თავისთავად გაუჩნდება ეს შეკითხვა და მე ჟურნალისტი ვარ და აუცილებლად უნდა შეგეკითხოთ ის, რაც მგონია, რომ მაყურებელს აქვს შეკითხვა. Realurat, rame tu arsebob da sapudzveli. Anu ragats ai eqa adamian maro damabralos ro me visrole kva. Pasta mains kho unda mqaveboda khelshi rom es daebralebinat. Rame sapudzveli tu arsebob da imis ubralot mere shesazloa gabukebuli. Ratom mokhda ai es ambavi. Ara me getqvit eqa printsipshi tema absoluturat eqa me shem khel shemkhobashi ar viqavi absoluturat ai წარმოდგენაც არ ამქონდა. სასამართლო პროცესებზე რაც გავიგე, უბრალოდ და უკვე დებატებში რომ შევდიოდი იგივე იმ მაღალ ჩინოსნებთან, რომლებიც მოყავდათ მოწმეების საკითხად. ეხლა მე შეიძლება ბევრი რამე არ ვიცი, ჩემო ბატონებო, მაგრამ მე ვიცი სამხედრო წესდება, სამოქმედო წესდება, პირადი შემადგენლობის ამოცანები, ხელმძღვანელების ფუნქცია, მოვალეობები და ასე შემდეგ და როდესაც მე ელემენტარულად უსვავდი კითხვებს და შევდიოდი პოლემიკაში ამათ, იმიტომ რომ არც ბრალდების მხარე და არც დაცვის მხარე სამხედრო სპეციფიკით არ გამოირჩეოდა, ერთი ორჯერ მოსამართლემ გამაჩერა, იმიტომ რომ ნუ არ ეს არიციან და რა უნდა გიპასუხონ. ეხა როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ იგივე, ხა ისე არ გამომივიდეს, წრეზე დავდივარ, ეხა სახმელეთო ჯარების ყოფილი სარდალი იყო იქ, შაგითელია, კადრებში არის. უსვავ ესეც შეკითხვას, თქვენ როგორც სახმელეთო ჯარების სარდალი, ხო, უშუალოდ სატანკო ბრიგადა არის თქვენ დაქვემდებარებაში, მოხვედით, შემოვიდა ბაზაზე, როგორც თვითონა თქვა, ესაუბრა მეთაურს, ესაუბრა იმას, მერე ტოვებს ბაზას, გამოდის, ხვდება შინაგან საქმეთა მინისტრს, მერე ისე უბრუნდება ბაზაზე, ეს მომლაპარაკებლის პოზიციას ასრულებს. მე ვერ ვიგებ საკითხს და ვეკითხები, თქვენ გავალდებულებთ თუ არა წესდება იმას, რომ დისციპლინარული გადაცდომა არის თუ არა თქვენ დაქვემდებარებულ ნაწილში, თქვენ გადააყენოთ ხელმძღვანელობა სამხედრო ნაწილის და შეითავსოთ ეს ფუნქცია მოვალეობა, წესდება ავალდებულებს ამას, სანამ მიიღებთ ახალ საკადრო გადაწყვეტილებას. იყო თუ არა თქვენგან ეს გაკეთებული? ამ კონკრეტულ ადამიანს შმაგი თელია. ამ კონკრეტულ ადამიანს სასამართლო პროცესზე იყო თუ არა თქვენ მხრიდან ეს გაკეთებული? არ იყო გაკეთებული. სამხედრო ნაწილში შეინიშნება ამბოხის ნიშნები. თავდაცვის სამინისტროს ოპერატიულ მორიგეს მიეცა თუ არა შეტყობინება სახმელეთო ჯარების შტაბიდან, რომ ერთ-ერთ მის ნაწილში არის დისციპლინარული შეუთავსებლობა? ანალოგიური გადაცემა და ის ინფორმაცია არ არსებობს. ანუ რომელისთან უნდა იყოს აუცილებლად? აუცილებლად, ეგ როგორი რამეა? ისეთი რამეა, რომ აი ეგ როგორი რამეა, იცი, დილით და საღამოთის ნაწილის მორიგე იღებს მონაცემებს თავისი ნაწილის მორიგეებიდან და ამ მონაცემს გადასცემს პირამიდულად თავის ხელმძღვანელობას, ის გადასცემს თავდაცვის სამინისტროში. აბსოლუტურად ანალოგიური ქმედება და პროცესი არ არის. პლუს ამას, კარგით, მეორე, იყო თუ არა გადაცდომა, ეხლა ისეთი რამეა, ჩემთვის წარმოუდგენელია, ეხლა სამხედრო ნაწილის ტერიტორიაზე შევარდა, ვთქვათ, 5-6 კაცი სატანკო ნაწილის ტერიტორიაზე, განაიარაღა მთელი ბრიგადა, ჩემოკარგო და დადიან, ნუ არა, დაქო ხა ეს ყველაფერი გა, ხო, გააწყო, ეხლა ნუ ერთი კაცი 5 ტანკით დადიოდა და ასე შემდეგ. ესეთი ხალხი არ უნდა დაიჭირო. ესეთი ხალხი თუ არის ესეთი ხალხი, აბსოლუტურად უნდა მიმართო უკონტროლო ტერიტორიებზე, რომ იქ იქნება კონტროლი დააწესონ. აი ანალოგიური აბსურდი. სასამართლო პროცესზე არის ესეთი რამე. ბრალდების მხარე წარმოაჩენს იმას, რომ ტანკი იყო დაქოქილი სამხედრო ნაწილში. სატანკო ბრიგადა.
ტანკი იქნება დაკოქილი, იმიტომ რომ არ იყოს დანაშაული. ეს იყო ერთ-ერთი ბრალდება. ორი მდგომარეობა ჯარის, ის ან ომობს, ან ემზადება ომისთვის. ხო, ნუ ტანკი დაკოქილი უნდა იყოს ახლა. მოტომსროლელ ნაწილში მანქანა უნდა იყოს გამართული და საერთო საჯარისო ნაწილში უნდა იყოს ავტომატი გასუფთავებული, ხო? აქ ტანკია. პლუს ამას პერიმეტრზე იდგა ტანკი და მოდიოდა თბილისისკენ. დაიძრა, გამოვიდა გზაზე. არა, აბა ვეკითხები. არა, ვეკითხები. ეთქობა ტრაფარეტი ეკეთა, ხო? მეთქი მუხროვანი თბილისი. ხო, ნუ გავარკვიეთ რომ ტრაფარეტიც არ ეკეთა. ნუ აი ვინ გადაწყვიტა რომ ეს ტანკი მოდიოდა აქ? ეს ერთი მეორე ბრალდებაში წერია. რამდენადაც შემდეგ გავიგეთ და როგორც გავიგეთ ჩემო ბატონო, მიდიოდა საუბარი იმაზე, რომ კონკრეტულად კრიალაშვილი, ოთანაძე და ისინი იყვნენ ამ ამბოხის მოთავეები, ხო? როგორც გაირკვა აბსოლუტურად გიასთანაც ზარი ცალკე შევიდა, ოთანაძემ ვიღაცა სამსახურის დასაწყებად აიყვანა იქ და ასე შემდეგ. ატყდა ეს ხაი, ბაზა იყო ბლოკირებული, როგორც ჩვენ გავიგეთ, მაგრამ რატომღაც აბსოლუტურად უდანა ანაზე იმ მომენტში არ მუშაობდა. უდანაკარო, არა, ნუ ჩვენ შეიძლება არ მუშაობდე, მაგრამ ავიდე სამხედრო ნაწილში. და ეს ჩაითვალა როგორც და თემა იყო როგორი რამე ხა, თემა რაც ვიცი ამ სამხედრო მოსამსახურეებიდან უშუალოდ ნაწილის მეტაურიდან თემა იყო შემდეგი, რომ 2008 წლის დანაკარგის მერე ხელისუფლება აპირებდა ისევ პომპეზური პარადის გამართვას, ჩემო კარგო, როდესაც ჯერ არ იყო ის ვალდებულებები ბოლომდე დაფარული პირად შემადგენლობასთან, დაღუპულის ოჯახებთან, დემორალიზებულია ჯარი. უბრალოდ მიშიკო მოინდომა, რომ ეს ჯარი აარახუნოს წინ და უკან თავის წინაშე, რომ ვიღაცას დაუმტკიცოს, რომ აი როგორი სერიოზული იზრდება ბიჭი. ეთქო ბავშვობაში სათამაშოები არ ქონდა ამდენი. ბატონობა და რაში დაჭირდა და ეს ლიკვიდაცია? არა, რაში დაჭირდა ჩემო კარგო? ძალიანად აი ამის რაღაცა სპექტაკლის გადგმა. არა, რაში დაჭირდა ვაზაგაშვილის მიზანი რა იყო? როგორ ნათელია გენ უდოდა? რაში დაჭირდა ციხეებში პატიმრებზე ესე აუგად მოქცევა? რაში დაჭირდა გირგულიანის ანუ ძალაუფლების დემონსტრაცია? არა, ნუ ეს რაში დაჭირდათ ამ ბავშვების ჩახოცვა? ორთაჭალაში არ ჩახოც ეს კაცო. რაში დაჭირდა? ბევრი რამეა საკითხი, რომელიც ჩვენ ფანტაზიაში არ დგება. ბუტარობა კიდე პირველ მოკლეს ძალის დემონსტრება იყო და აღარ აღიარეს. ნუ ხო, და მე აღარ აღიარეს. ამ თემებთან შედარებით ეგ უფრო შეიძლება. კი, მაგრამ აი არა, გავიგე, მაგრამ შეხედვითობა არის. მეორე მომენტია, მაგრამ მეორე მომენტია და საკმაოდ გადაიხა ჩვენ საუბრობდით იყო თუ არა უგულავა ეს ძალიან დადგმულია აგვისტოს მოვლენებში მონაწილე. რა უნდა თბილისის მერს მუხროვანში ნაწილში რა უნდა საპატრულოს გეგეჭკოს უფროს შეიძლება საპატრულო შეიძლება საპატრულო ორფორო საპატრულოს უფროსი იყოს პერიმეტრზე თავის პირადი შემადგენლობა, მაგრამ უშუალოდ ბაზაზე საბრძოლო ეკიპირებით ისევე რა უნდა და კოდუა საბრძოლო ეკიპირებით იქ. ნუ როგორი რამეა იცით ახლა? რა უნდა და როგორ? არ ვიცი, ალბათ ის რომ უნდა გაესრულო, რა ვიცი. ყველაზე საინტერესო იყო ერთ-ერთ სასამართლოზე და მე თუ არ ვწდები კობა შემისწავლეს ბატონიკობა. მე აღარ მისცეს უფლება რომ მოწმეს შეკითხო და რაღაცა შეკითხები დაუსვა და მოწმე ერთ-ერთმა მოწმემ და მე მგონი ის იყო საკმაოდ ისე თანამდებობრივი. მან ერთ რასაც კობამ დაუსვა შეკითხო, მაგრამ ეს ჩემ კომპეტენციაში არ შეიძლება, მე ვალდებული არა ვარ გიპასუხო და მოსამართლე მე გააჩერა და აუგზალა ბატონ კობა კობალაძე კითხები და ეს, იმიტომ რომ საერთოდ არაკომპეტენტური იყო. არ გიპასუხებო, უთხრა და ნუ ისეთი რაღაცა და მართალია, იმ პერიმეტრზე ერთად დავა იყო პერიმეტრზე 31 იმ 51 კასთან ერთი ადამიანი იყო საუბარო, ადრე იყო ერთი თვის უკან იყო ნამყოფი და წავიდა მერე სამსახური და ისიც კი დაკავებული იყო და იყავდა. არა, არა, კატასტროფა იყო. გასაგებია, უბრალოდ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანი დარჩა მაინც, მიუხედავად იმისა, რომ აი თითქოს ყველაფერს აქვს პასუხი, თითქოს არის მოტივაციაც კი რაღაცა გასაგებია. ყოველ შემთხვევაში ვასაბუთებთ თქვენ და სხვა მონაწილეები და დაზარალებულებიც, ასე ვთქვათ, დაპატიმრებულებიც. მიუხედავად ამისა, მაინც რჩება დიდი კითხვის ნიშნები, იმიტომ რომ რატომ კონკრეტულად გია კრიალაშვილი, რატომ კონკრეტულად კობა უთანაძე თქვენ, აი რაღაცა
Titkos da, ai mai ce arăris, ism, etrip, asuhi, romelits, da, am taureb, da, am temă, sau bars. Iratat, stubari, har, ce-i tagad, se mai stai, rato. Ai coini, da, ca le, baru, mai ce e lebat, coini, coini, rato, e batul, da, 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 act complexi amis. Act complexi, ragaț, țoure biseul, șemdgar, pirovne, beptan, condat, garcoiul complex. Meore, rodesat, sakașul, heli supleba și movida, da, inaugurația, meu chemzoane, lobdi, sam hidronatil. Șemdeg, nu, permanentul, ceboda, cemze, informație, bilo criminali, oare, se șemde, igive tema, da, igive simrele, bivrcel de boda, i se va amati helis, bice, bidan, roic, ruse, bigru, rame, lume, da, se șemde. Arată, mare, smutmi, va tama, zic. Ara, imito, schoaze, raunda, i-o se face. Logori sa ureți mi-ar da, uite, to schoa orientații, sa zvergau în goane, bine, da, ragața, honda, ragața, honda, magatu se coarse, bine, e sari, te. Și da, meci, uite, nu-i rad, magatu. Geli movida, geli movida se disa tema. Rogori rame iqo, itsi? Anum tris khate. Ara, ro mero ragatsebi gadavapase, chevapase ti ises. Me elementaruad mashin iqo shemotavazeba Saakashvilis mkhridan, ro me davchenilqavi samkhedroshi magal tanamdeobaze, razets me dauzele pataki chemit. Imitoru, auxenici de cimșem treba și salam conture biheli suple bisarcin de boda, ciuen rogur, ciuen istaudacu și unarianu baze garco, ulcilat pasuhism gebeli pilebi, ciuen talam de obaz da movale obaz vasrule bit bolomdit, ciuen ahali heli suple bahla mohodit, ciuen gadmo gebara tes heli suple bahart pasuhism gebeli bit, a kedan gamom dinare. Me vitove puple basru mogmartut. Patagi. Ori adameni darcha. Ho, ara darcha, me to qola stavis. Iro ameshisi. Khoaro rato khomarcha. Ara, mi cho me utkhavi, svatashoris saubrobdi mere ekha. Nu, Misha chota konusiebi daeqo ik ragatsebze isaubra ambavi is ro me ar minda mastan mushaoba da ase shemdeg, nu ekha me ar vekhvendebalebi isterikas man. Da, vano mera bishultan svatashoris ro iqo saubari pirdapir atkva ro nu aktsev quradgeba statieebs da imas negativul informatsias ra tkvenze vrceldeba me utkhare es negativi ro vrceldeba chemze me ufikrob ro amis pudzemdeblebi da sapudzo mimtsemebi khar tkven rom konkretulad mokhdes ადამიანის დისკრედიტირება, რომ თავისუფლად მოხდეს ამ პიროვნების მართვა. Მე ესე მესმის, იმიტომ რომ არ არის არც ამათი გამოგონილი, სადღაც ვიღაცამ გამოიყენა თავის დროზე იწერება და იკითხება ეს თემები. Შემომთავაზეს ის დიპლომატიური სამსახური, რაზეც ნუ ახლა მე ჩემი პრინციპები მქონდა და უარი ვთქვი, შესაბამისად, ნუ მე დამიდეს ის პიროვნება, რომ ჩემთვის გახდებოდა ქვეყანაში ცხოვრება ჯოჯოხეთი და ასე შემდეგ, ნუ ამაზე მე დღესაც მეღიმება, ჩემო ბატონო. Და რატო თქვენ უარი კობა? Разве? А ესე საინტერესო არა, ესე შემოთავაზება. Არა, მე გეტყვი ამის არგუმენტაციას. Საერთოდ მომხიბლავი შემოთავაზება. Არა, მე გეტყვი ამის არგუმენტაციას, რა იყო ეხლა, როდესაც სახში ბავშვები გეზდებიან, როდესაც დედა შობელი, ხო, როცა მიდიხარ და გეკითხებიან, აი გაზეთში ის დაიწერა, რა. Ძალიან ძლიერი мотиваცია საჭირო, რომ უარი თქვა ესე შემოთავაზება. ხო, ნუ რა ვიცი ეხლა, ბევრ ხიბლზე გვითქვია უარი და ეხლა მაგი არ არის ესეთი პრობლემა. Ხო და როდესაც კითხვებს გისვავენ და გისვავენ ზუსტად საფუძველი ამის და ამის იყო ის რომ ახალი მთავრობა მოვიდა ჩვენ გვიკიჟინებდნენ რომ ჯამრთელად უნდა და სამართლებლივად ყველაფრის აწყობა მე ვთქვი რომ პოზიცია ჩემი არის ის რომ სასამართლოს უნდა მივმართო ამ თემებთან დაკავშირებით იმიტომ რომ ალიაში იყო ის ინფორმაციები ამ იმინდა გრუზე იმაზე ამაზე მათ შორის ამერიკული ფორმის გაყიდვაზე და ამაზე და იმაზე რომელიც ფაქტობრივად ეხა არასდროს ეს ეფირში არ მითქვია დასავლეთ მიმართულების ხელმძღვანელი ვიყავი მაშინ და 3700 კაცი იყო პირადი შემადგენლობა ჩვენთან და თავდაპირველად სამინისტროდან გუმანიტარული დახმარება მოგვეცა ფორმები ამერიკული ფორმები 1000 ცალი
ეხა 3700 სკალზე სადაც 800 მარტო ოფიცერია 850 როგორ უნდა განაწილო ეს 1000 ფორმა თან ოფიცრები დადიან გამოგლეჯილი შარლები დახეული ფეხსაცმელები ეს ეს ექსკლუზიური ინფორმაცია ჩვენს ოფიცერს რომელსაც არაცვია და შემოსილი არ არის ვერ მოსთხოვ რომ ჯარისკაცისთვის იყოს სამაგალითო ავიღეთ ესეთი რამე თქვენ ხართ ჩემი ბატონი რომ შევკრიბეთ ოფიცრები და ვისაუბრეთ ჩვენ ვართ ოფიცრები ბევრი გაჭირვებულია რომელსაც ვეხმარებოდით მაგრამ მოდი გავაკეთოთ ესეთი საკითხი ვისაც რამდენი შეგვიძლია შემოწირულობა დავდოთ და ამ თანხათ პირადი ხელფასი სახზე პირადი იქ ოქმი შედგა კრების ის ანუ ყველაფერი კანონი ყველაფერი რაც არის ხა ის და ის შიდა წესი როგორც არის შესაბამისად და აქედან გამომდინარე მე ეს ცოტა დაბალხარისხიანი რუსული ფორმა მარა პირად შემადგენლობა შეუძინოთ ფაქტიურად გადაწყდა ეს სადღაც 12 ლარად შევიძინეთ რუსული მთლიანი ეკიპირება ცხინვალი და მაშინ ორგანიზე იყო როინი ცხონებული ამიტომაც ხომ არა გრუ რუსული ფორმის გამო იქ სამშვიდობო და ის და გადმოიტანეს და მაშინ რაღაც გაუგებრობა მოხდა ამ ვიღაც ვიღაცეებთან რაღაც გავლენის სფეროების გაყოფაზე იქ ვერაფერს ვერ შეეგუნენ ხო ვერ შეეგუნენ იქ სიტუაციას დასავლეთში რომ მართვა არის ხელში იყო აღებული და მოხდა ნელ-ნელა ცდელობა დისკრე ანონიმის დონეზე შავიშვილი რეზო იყო მაშინ კონტროლის პალატის უფროსი მას შეუვიდა ანონიმური წერილი იმაზე რომ მე ვითომ ქუთაისში ბუტკამ ქონდა გახმინილი და ამ ფორმებს ყიდიდი რატომაც მომიხდებოდა ის ამპლუა ძალიან ხერხული ჭორია ნამდვილად ხო და წამოვიდა ის რა ქვია წარმომადგენელი იყო ჩამოსული ბატონი რეზოსი ჯერ არ იყო ეს ფორმა შესყიდული მოვიდა ღიათ ვანახეთ ეს ყველაფერი აქტები ყველაფერი ყველაფერი გვიყურებდა სხვათაშორის ისეთი კარგი კაცი იყო რა მამისტოლა კაცი იყო და მე ამ დროს მოგვადგა მანქანაც ახლა ამ ფორმები დატვირთული იქიდან და ეს თანხა გამოვიღეთ და მივეცით ამას ამ პროცესს უყურებს და არც რომ რეალურად კაცი გაგიჟდა კაცი გაგი მე ესეთი რამე არ მინახიო თქვენ გენაცვალოთ ჩემი თავი ჩათვალე რომ მე ჩემი ჯარისკაცია რა აი ესეთი ის გარემო შეიქმნა უცებ რა და კაცი რომელიც შემოწმებას ხო შესთავაზე იყო წამოს და გავასორეთ ეს აქტები ყველა რა თქმა უნდა იმის ახლა დახმარებით ყველაფერი ის ეს და როგორი რამეა იცი და გადის ერთი კვირა და ჩამოდის დევიდ პენი ამერიკის სამხედრო წარმომადგენელი დასავლეთ მიმართულებაში ჩვენ გამარჯობაც არ ვიტყვი ფაქტიურად წესიერად ატაშე ფაქტიურად კი ატაშე იყო რომელიც იყო პასუხისმგებელი ამ ფორმების საკითხზე განაწილებაზე არც მოგვესალმა პირდაპირ შუბლში გვატაკარო ჩემი ამერიკის შეერთებული შტატებიდან გამოცემული ფორმები უნდა მანახოთ ნუ რა ვქნათ ახლა უნდა ვანახოთ პირადი შემადგენლობაა ხო საწავიდა ეს ფორმები ჩვენ გავიგეთ რომ გაგიყიდიათ ამა სხვათაშორის კობა იყო ლაჭყებიანი მაშინ ბრიგადის მეთაური კობას დავალება გავეცით პირადი შემადგენლობა მთელი მიმართულების მორიგეების გარდა შევკრიბეთ ბრიგადის ტერიტორიაზე ჩაცმულ დახურული ჯარიც და აი თქვენი ოფიცრებიც დავათვლეინეთ ეს 800 ფორმა უთხარით 50 რო სმორიგეებებზე იყო დანარჩენი დასაწყობებული ვანახეთ ეს 150 რატომ მოხდაო ესო გვეკითხებ ხო და აუხსენით რატომ მოხდა და დანარჩენი პირადი შემადგენლობაც ვანახეთ ჩაცმულ დახურულ შემოგხედა გაიღიმა ამას რომ მარტო ქართველი კაც თუ მოიფიქრებდაო და წამოვიდა სასამართლო პროცესი მე დავა დავიწყე მე ამ თემაზე რომ წავიდა ეს მე სასამართლოში შევიტანე მე როდესაც დავწერე მიუმართე ბადაგით უმაღლეს მთავარსარდალს რომ რეზერვში გამიშვითმეთ კი მე მიუმართე უკვე რომ გამთავისუფლდი და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულებისგან მიუმართეს სასამართლოს და დაიწყე დავა უშიშროების სამინისტროსთან. იმიტომ რომ მოპასუხე იყო უშიშროების სამინისტრო, უშიშროების მინისტრი იყო მაშინ ვანო მერაბიშვილი.
ce un bar, hoche de oră, tam de via, ce da, mașin, argumente bis, da, motivile bis, arar se vă bis, gamo. Pe ele conflicte, ce le mai mati ucrede. Și ce ta hmeva, ga, formez, morige bis, acti ușroi bana. Am isc mere, chide, mere bisului, ime ore psamas. Este salge tema. Dar nu copa mea uce, pentru că e tradi givi adamian, mai apesat de gugiam, mi-a cerat argicația cobau, dar ar și mezlor marmet cu am. Gaiha, didi mardogo, ce mă cargo. Ძალიან დიდი მადლობა. Შენც არ ახარ ცუდი კაცი. ნეჭვი არ მეპარება. Ძალიან დიდი მადლობა რომ ბრძანდებოდი ჩვენი გადაცემის სტუმარი გენერალი კობა კობალაძე. Იყო ჩვენს მეორე ბლოგში, მე მაკარაზმაძე და ჩემი კოლეგა მერაბჭიკაშვილი უძღვებოდით გადაცემას და მომავალ შეხვედრამდე. მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის დიდი მადლობა ყველა.